ანუ ზოგადად არის უკვე გადაწყვეტილება მიღებული იმის თაობაზე, რომ ამ სიას გენჯი არ ეყრება და გენჯი ეყრება ახალ სიას, რომელიც იქნება წარმოდგენილი. თუ იურიდიული კუთხით ტექნიკურად დასაზუსტებელი იქნება ის, რომ ამ კანდიდატურას ასეთი სახით არ ეყრება გენჯი, ამაზე შეიძლება კანონის გარდამავალებლებში შევიტანო ცვლილება. ეს არის წმინდა ტექნიკური მხარე. ჩვენ ვართ შეთანხმებული, რომ ჯერ შემოშავდება პროცედურა, კრიტერიუმები, ამ ფილტრს გაივლის ყველა კანდიდატი, მათ შორის ის 10 შეიძლება იყოს, რომელიც მანამდე იყო წარმოდგენილი, სხვა კანდიდატები процесс იქნება максимально ღია, გახსნილი გამჭვირვალე, ამის საფუძველზე შეირჩევა 18 კანდიდატი 18 ვაკანტურ პოზიციაზე და მეორე უკვე პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, თუ ვის დაუჭერს ხარჯს. ჩემი მხრიდან დღეს არასწორი იქნება ვინმე ხარდაჭერაზე ან ხარდაჭერაზე უარზე საუბარი. რაოდენობა არის ერთ-ერთი პრობლემა, ეს საკითხი დაისვა სამუშაო ჯგუფის ფორმატშიც, ბევრად ჩამორჩება საქართველოს მოსამართლეთა რაოდენობა იმ სტანდარტებს, რომელიც არის აპრობირებული დასავლეთის სივრცეში და შესაბამისად ის იწვევს კონკრეტულ პრაქტიკულ პრობლემებს, მაგალითად ჭიანურდება საქმეთა განხილვა სასამართლოში და ამ პრობლემაზე თანაბრად საუბრობენ როგორც მოსამართლეები, ასევე არამოსამართლეები. ეს არის პრობლემა, რა თქმა უნდა, გარკულ დაბრკოლებას ამკუთრით შექმნის, თუ გადაწყვეტილება იქნება მიღებული გადავადების, უბადო დანიშნის გადავადების თაობაზე, თუმცა კომპლექსურად უნდა განვიხილოთ ყველაფერი და ამის საფუძველზე მიიღოთ გადაწყვეტილება. შეიძლება თუ როგორ გაგრძელდება ამ საკითხის განხილვა, სხვადასხვა ვარიანტი შეიძლება განვიხილოთ. პრინციპში ფორმატი, რომელსაც ითხოვენ კონკრეტული სუბიექტები, არის პოლიტიკური ფორმატი. პოლიტიკური ფორმატი ისედაც არსებობს, ეს არის საპარლამენტო კომიტეტი, კომიტეტის ხდომები არის ღია, იქ არის წარმოდგენილი ყველა პოლიტიკური პარტია, დასრების საშუალება აქვს იქ და მონაწილეობის არასამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო პარტნიორებს. თუ ინტერესი არის, რომ პოლიტიკური გახდეს ძლიანად ფორმატი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია კომიტეტის ფორმატს მიმართოთ, ამაზე გაგრძელდება მშველობა და ნახოთ რა ფორმატიც იქნება ყველაზე უკეთესი იმისათვის, რომ სათანადოდ განვიხილოთ ეს საკითხები, ინფორმაცია შევარჩიოთ.